მოგესალმებით მეგობრებო. Რატომ ვაც ისე გადაწყდა რომ ამ ბოლო დროს მოთხოვნა არის, ძალიან დიდი მოთხოვნა არის ამ დუალურ სულსა და ტყუპსულთან დაკავშირებით ამ პროცესზე და თხოვნა იყო ძალიან დიდი პირადში მოწერილი რომ ამ თემებზე გამეგრძელებინა საუბარი და ვფიქრობ რომ არ იქნება ურიგო თუ კი ამ თემებზე გავაგრძელებ საუბარს რადგან როგორც ჩანს ადამიანებს ჭირდებათ დარიგება ამ პროცესში. Ეხლა რა ხდება? Კითხვა იყო ასეთი რა, რომ როგორ განვასხვაოთ დუალური სული ტყუპსულთან განსხვავებით, რა პროცესია ეს და როგორ განსხვავდება ეს პროცესი. Ერთ-ერთმა YouTube კანალზეც, ჩემს YouTube კანალზე ლიკვიდი დოგმაზე მომწერა, რომ ტყუპი სული არის შენი მეორე ნახევარი, ის ხარ შენ, ანუ შენ ხარ ის და ეს არის ურთულესი პროცესი. Ანუ ნახეთ როგორ რაღაცა არის ტყუპი სულისა და დუალური სულის ურთიერთობა ძალიან გავს ერთმანეთს. Არის ერთი ნიუანსი, რომელიც განსხვავდება და ამ ნიუანსზე ვისაუბრებ მე ახლა. Და განვასხვაოთ უბრალოდ როგორ ადვილად განსხვავდება დუალური სული ტყუპსულთან მიმართებაში, შედარებაში. Ახლა რა ხდება? როდესაც დუალური, ანუ ძირითადად ესე ხშირ მომენტებში და დაკვირვების ნიადაგზე წინა პირობა რომ ტყუპსულს შეხვდე არის დუალური სულის შეხვედრა, დუალურ სულთან შეხვედრა. მოგესალმებით, ჩემო მიერთდნენ. Dualul sultan Shehodra are un zadeba, țină video și auxenida, echla uprodita lor, auxenia mas. Dualul sultan Shehodra are un zadeba, imi s-a dus rom, Shehodra, anu Shemtek, și mzadi hot ob sultan, urtier tobis martuistuis. Anu rahdeba, echla. Rodesat tkwen, Shehodra bit dualul sultan. Ak, titkmizerti de aigiu procese, ia titkmizerti de aigiu shegrzneba, imi s-a rom, esa damianit, tkwen didihan. იცნობთ ამ ადამიანს, თქვენ დიდი ხანია იცნობთ ეს ადამიანი, სადღაც გინახავთ ამ ადამიანის მიმართ გაქვთ უსაზრდო თუ უსასყრო მიზიდულობის ძალა, თუმცა თქვენ ვერ ხვდებით რაშია საქმე, როგორ შეიძლება პირველად ნახვით, ერთი ნახვით ასეთი რაღაც გაჩნდეს, ხომ? თქვენ არ გეკონოთ, მეგობრებო, რომ ერთი ნახვით ხდება ეს ყველაფერი. Თქვენ უნდა წარმოიდგინოთ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ არა მხოლოდ ერთ ცხოვრებას, არამედ ჩვენი სული გადის პარალელურ ცხოვრებებს და ეს შესაძლებელია იყოს პარალელური ცხოვრებიდან პიროვნება, რომელიც შეხვდით, ან შეიძლება იყოს წინა ცხოვრებიდან. ამაზეც მერე ვისაუბრებთ უფრო დეტალურად. ეხლა გავარჩიოთ რა განსხვავებებია დუალურ სულს, როდესაც შეხვდებით. თქვენში იწყება შინაგანი სულიერი ზრდა, როგორც ერთ კაბატონს კუში მესაუბრე, მასთან დაიწყო ესეთი მოვლენები, რომ მასში შემოქმედებითი პროცესი გაიზარდა. მაგალითად, შემოქმედებითი პროცესი უცბად დაიწყო სიმღერების წერა, ან დაიწყო ლექსების წერა, ან დაიწყო ცეკვაზე სიარული და ასეთი ენერგია, რომელიც იღვიძებს თქვენში, აი ამ ადამიანის მიერ მოდენილი, აი ამ ადამიანის გამო, რომელსაც შეხვდით და მხოლოდ ერთხელ ნახეთ, მაგრამ გრძნობთ და იცით, რომ იმ ადამიანისგან მოდის ეს ენერგია, რომ მე მანძილებს აი ამ ფრთების გაშლის საშუალებას, ხომ? ფრთების გაშლის საშუალება არის სწორედ ის, რომ თქვენი სული იწყებს გააქტიურებას იმ შემთხვევაში, რომელ მხარესაც ჯერ არის ცნობით თქვენში, იმ მხარეს ამოგიყრით და განახებთ. ზოგან შეიძლება დაიწყოს წერა, ზოგან შეიძლება დაიწყოს ხატვა, შემოქმედებითი ხდება ადამიანი. Და აქედან განსხვავებით მათი გამოჩენა და ისევ გაქრობა სწორედ აი ამ მიმართულებას გვაწევს, რომ ჩვენ გავიზარდოთ შემოქმედებითში, ჩვენში, ჩვენი სულიერი მდგომარეობა გავაცნობიეროთ, ჩვენში რა დევს, რა არის, ამოვყაროთ ზემოთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ბლოკი გვადევს ბავშვობიდან, დაბადებიდან დღემდე და ძალიან ბევრ პროგრამას მივყვებით გაუცნობიერებლად, რომელიც არ გვჭირდება ეს პროგრამები და რომელი პროგრამებისგანაც ჩვენ თავი უნდა
და სული უნდა გავითავისუფლოთ იმის გამო, რომ ჩვენ შევძლოთ გასხივოსნება. Ახლა რა ხდება, მეგობრებო? Როდესაც თქვენ დუალურ სულს შეხვდებით, აქ იწყება პროცესი, პირველად არის ძალიან ლამაზი, კარგი, აღფრთოვანდებით, მაგრამ განვითარების შედეგად მიხვდებით, რომ მთლად ასე ადვილიც არ არის თქვენ მართალია პირველ შეხვედრაზე მოგცათ ამ ხელა ძალა, მაგრამ მეორე შეხვედრაზე უკვე წაიღო თქვენგან ეს ძალა და თქვენ გრძნობთ, რომ თქვენ უკვე გეცლებათ ძალა, ნუ რაღაც შემთხვევაში დისკომფორტი გიჩნდებათ ამ ადამიანის გარეშე, სულიერი უთანხმოება, გიჩნდებათ კითხვები, არის თუ არა ეს ადამიანი კარგი ჩემთვის და ასე შემდეგ. Am ადამიანთან შეხვედრა შეიძლება თქვენ ეს ადამიანი მხოლოდ დანახული გყავდეთ და მასთან ერთი სიტყვაც არ ქონდეთ გაცვლილი, მაგრამ თქვენში ეს პროცესები დაიწყოს. Სწორედ ეს არის დუალური სული, რომელიც გასწავლეს საბოლოო ჯამში, იმდენად გამოაჩენენ ამ სულს თქვენ ცხოვრებაში ზეციური ძალები, იმდენად შემოიყვანენ თქვენთან სიახლოვეში, რომ თქვენ სულს ასწავლოს სწორედ ის, რომ ადამიანს გონია, რომ სხვა უნდა უყვარდეს. Არადა ქრისტეც ამას გვასწავლეს, რომ შეიყვარე პირველ რიგში შენი თავი. Და როდესაც ჩვენ გონია, რომ ეს სიტყვები, რომელიც დღემდე იყო შემორჩენილი, რომ მე შენ მიყვარხარ, არის უმაღლესი, აქ იწყება მეორე პროცესი, რომ როდესაც შენ აცნობიერებ და დუალური სული მიგიყვანს მაგ გაცნობიერებამდე, როდესაც შენ ამბობ, მე მიყვარს ჩემი თავი შენს გვერდით. Ai sorit am procesul stanuat, mă gubre boro, disat șen, ai am dualuri sulis urtiertoba și onov gacroba, camucenis proces și șen ați nobiere brom, șen schvazic iar unde iho damoc idebuli, schviscan chiar unde iho martuli, da schvazic iar unde iho momartuli, șeni, da șeni tavi ca uiți clebul, zaravent, șen taus, unde mi-a acțiu curat, reba, șen și ceahuide, de șenaho, შენ ვინ ხარ მასთან მიმართებაში? Რა სიძლიერეები გაქვს შენ, რომ აღარ იყოს ეს დისკომფორტი შენს მდგომარეობაში, შენს სულის მდგომარეობაში, რომ აი მე მჭირდება იმ ადამიანის გვერდში ყოფნა? თქვენი მდგომარეობა ზოგჯერ ხდება ისე, რომ ადამიანი აი ხლა გასამებული ხო ვარ მე, ყველა არავინ ჩია ეს თული, აქ არის ესეთი რამ. Არსებობ შენ ის ადამიანი და შენ მის გვერდით. Ანუ ნახეთ, როდესაც ის ადამიანი, ანუ თქვენ ვისაც გგონიათ, რომ ის ხარ შენ, კი არ უნდა გეგონოთ, რომ ის ხარ შენ, არამედ უნდა ჩაწვდეთ ამის პროცესს, რომ შენ ხარ შენ მის გვერდით და ისეთი როგორიც ხარ შენ მის გვერდით, ისეთი მოგწონ შენი თავი. Როდესაც შენ ამ მას გააცნობიერებ და შინაგანად გაითავისებ, ეს არ არის რომ მხოლოდ ვიცი და მორჩა, არა, შინაგანად უნდა გაითავისო და ეს პროცესი იქამდე მიგიყვან, სანამ შინაგანად არ გაგათავისებს. Როდესაც შენ ამას უკვე ათავისებ, შენ უკვე ხდები დამოუკიდებელი პიროვნება, შენ უკვე ხდები ის ადამიანი, რომელიც არ საჭიროებს სხვა ადამიანების საკუთარ თავთან სიახლოვეს, არამედ შენ უკვე გრძნობ იმას, რომ ანუ ამ დღიდან, როდესაც შენი თავი იპოვე, განიცდი იმ მდგომარეობას, რომ ანუ უკვე განკურნებული ყავს შენი თავი, შენი სული და აი ამ მომენტში უკვე როგორც ქრისტე გვარიგებს, ათი სხვა განიკურნება შენს გარშემო. Ანუ რატო ვამბობ ყოველთვის ქრისტეს და რატომ ხშირად მომყავს ქრისტე, იცით? იმიტომ რომ ქრისტე იყო უმაგრესი და უმაღლესი მასწავლებელი. მან მოიტანა ეს ცნობიერება, რაც დღემდე დაფარეს. ის ცნობიერება, რაცაც ვითომ ქრისტიანობა დღეს რასაც გვიყვებიან, ეგ არ არის ქრისტიანობა, ქრისტიანობა არის უფრო სიღრმისეული. ქრისტიანობაში შედის ყველა რელიგია და ყველა ფილოსოფია ერთად. ანუ ძალიან მარტივიენით ნათქვამი და ძალიან რთულად გასაგები. Ანუ რთულად გასაგები, იმიტომ რომ შენ თავზე უნდა გამოსცადო, თორე ვერ გაიგებ მან რა თქვა ხომ? ის რომ შეიყვარე შენი თავი, ეგოიზმს ხო არ გვასწავლი და ქრისტე არა, შეიყვარე შენი თავი, ესე იგი შენი თავი თუ გიყვარს, ხო არ გიყვარს, ესე იგი გამოდის რომ ეგოისტი ხარ. Არა, შეიყვარე შენი თავი ამ ჭრილში გეუბნება, თუ კი შენ თავს შეიყვარებ, შენს გარშემო გაბწყინდება ყველა, იმიტომ რომ შენ გაბწყინდი. ხო დედიკო, გისმენ? დედა. ხო დედა. Yeah.
ამიტომ მეგონება, როდესაც შენ გააცნობიერე იმას, რომ შენ კი არ უნდა იყოს ხვაზე დამოკიდებული, არამედ შენ უბრალოდ უნდა ისიამოვნო ცხოვრება შენი თავით. Da, am dros uke moqavt is suli romelis pirdapir ushualot shentvis aris shekvnili, anu is adamiani romelzets arts fizikurat iknebi damokidebuli, arts mentalurat, arts finansurat da absoluturat tavisuklebi iknebit orive, ai tsarmoidginet es kalami ro gaqot orat, kho? Am kalamshi oriveshi erti energia aris, is energia romelits tken თქვენ ში არის იგივე ენერგია უნდა ქონდეს მეორე ნახევარსაც. Თუ მეორე ნახევარს ის ენერგია არ აქვს, რაც თქვენ გაქვთ, ანუ იმ სიხშირეზე არ არის და არ დგას, ხომ? Машин ის არ არის თქვენი მეორე ნახევარი, მეგობრებო. Და კიდევ ერთი განსხვავება, როგორ უნდა განვასხვაოთ მეორე ნახევარი და ტყუპი სული ერთმანეთისგან, ანუ დუალური სული და ტყუპი სული ერთმანეთისგან, ის არის ის, რომ დუალური სული უბრალოდ თქვენ ზუსტად ისეთია, როგორც თქვენ წარმოგიდგინეთ, რომ ყოფილიყო თქვენი მეორე ნახევარი. Თქვენ როგორც წარმოგედგინათ და არა ისეთი როგორც თქვენ ხართ, მაგრამ როგორც კი მეორე ნახევარს გაიცნობთ, ის არის ზუსტად ისეთი როგორც თქვენ ხართ. Და აქ შეიძლება საერთოდ არ იყოს მიზიდულობის ძალა, საერთოდ არ იყოს ის ინიციალები ვერ ამოიკითხოთ, რაც თქვენ მანამდე გეგონათ, რომ თქვენს გვერდით უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, მაგრამ ის არის თქვენი მეორე ნახევარი და ამას თქვენ იგრძნობთ იმ შემთხვევაში, იმიტომ რომ დუალურმა სულმა უკვე გაგზარდათ. თქვენ ყველანაირი გასაჭირი გამოგატარათ და ყველანაირი სიხარული გამოგატარათ. თუმცა არის ესეთი შემთხვევა, დუალურ სულს არ აქვს, ანუ ნახეთ, დუალური სული არ არის შენი სული სიმაღლეზე, მაგრამ ტყუპი სული არის შენი სული სიმაღლეზე. შე ტყუპი სულის თვალებში რომ ჩაიხედავთ, მეგობრებო, თქვენ უნდა ხედავდეთ თქვენს თვალებს. თქვენ როდის დაინახავთ თქვენს თვალებს, როდესაც მას იგივე ფერის თვალები აქვს როგორც თქვენ, ხომ? Არ არსებობს ენერგიაზე, სიხშირეზე მატარებელი ადამიანი, რომელსაც განსხვავებული თვალების ფერი ჰქონდა. იცით რატო, მეგობრებო? თვალები არის სულის სარკეთილო, არ არის ეს ნათქვამი. Სული, რომელიც განის ტრანსფორმაციას, მასში ყოველივე ჩაბეჭდილი გამოცდილება დასაბამიდან დღემდე არის იმ დღიდან, როცა ღმერთმა შექმნა სამყარო, დღემდე. ამ სულს რა განვითარებაც ჰქონდა, ის განვითარება თვალის გუგაში აისახა, თვალებში აისახა და მისი ფერი, მისი განლაგება, მისი გარეგნობა უნდა იყოს თქვენი თვალის ფერის იდენტური. თუ არ არის, ესე იგი ეს თქვენი ტყუპი სული არ არის. როდესაც თქვენ ამით, სწორედ ფილმიც არსებობს მაგაზე, და შეგიძლიათ ნახოთ, სახელი დამავიწყდა ამ ფილმის, რაღაც თვალი ქვია და მოკლედ ერთი სიტყვით არის ესეთი მდგომარეობა, რომ თუ კი თქვენ ეძებთ თქვენს ტყუპსულს, მაშინ თქვენ გმართებთ თქვენი თავის გაზრდა. თქვათ და რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც არაჩენენ დუალურ სულს, არ გამოჩნდა დუალური სული და პირდაპირ ტყუპისული გაიცანი, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან სასიამოვნოა, იმიტომ რომ თქვენ გაზარდეთ თქვენი თავი დუალური სულის გარეშე. Ანუ შესაძლებელია, რომ ეს დუალური სული თქვენ უკვე გადაყლაპეთ, ანუ გადაყლაპეთ იმ შემთხვევაში, რომ თქვენმა სულმა მასთან ურთიერთობაში დასაბამიდან დღემდე იმდენი გამოცდა გაიარა, რომ ისწავლა და ამ ცხოვრებაში საერთოდ არ სჭირდება მას დუალურ სულთან გადაყრა. ამიტომ პირიქით, მადლობელი უნდა იყოთ თქვენ ამ მდგომარეობით და თქვენი ტყუპი სულით, ტყუპი სულთან ურთიერთობა ისიამოვნოთ. ტყუპი სულები ისინი არიან ჰარმონიაში ერთმანეთთან, ანუ მათი შინაგანი მდგომარეობა ერთმანეთს არ აშორებს. Არა, აქ შესაძლებელია გარემო გაშორებდეთ ერთმანეთს, ანუ ყველაფერი და ყველა თქვენ წინააღმდეგ იყოს, მაგრამ თქვენ შინაგანად ერთმანეთთან ურთიერთობა და სიახლოვე გსურდეთ. დუალურ სულთან განსხვავებით, დუალურ სულთან არის შინაგანი მდგომარეობა გაშორებს მას და არა გარეგანი, ანუ გარე სამყარო შენ არ გაშორებს მას. ანუ აქ არ ხდება ის, რომ დედა გეუბნება არ ნახო, ან мама გეუბნება მაგას და რა გინდა, ან ის ამერიკაშია, შენ საქართველოში. Ნუ ყოველ შემთხვევაში ეს დუალური სულის საკითხი არის, საკითხი არ არის, ეს არის
ეს არის უკვე ტკუპისული საკითხი, როდესაც გარემო გაშორებს შენს ტკუპსურს. Და დაკაცრავად, დუალური სული პირიქით, შენი თავი აშორებს, ან მისი შინაგანი მდგომარეობა, ან შენი შინაგანი მდგომარეობა მის სულს. Ეხლა რა ხდება? Დუალურ სულში არის ესეთი პროცესი, ერთი მისდევს, მეორე გარბის. Აი ეს პროცესია, როგორც კი ერთი რომელიც მისდევს, გაცნობილებს იმას რა, რომ მე აღარ მჭირდება მას მივდიო, უკვე ის რომელიც გარბის, ამას გრძნობს და შენსკენ ბრუნდება და ეხლა ის მოგდევს შენ, ხვდები და ეხლა შენ გარბი ხარ. ანუ ეს პროცესია, ეს სრულიად ცვალებადი პროცესია, როცა უკვე სული იზრდება ერთსაფეხურით მაღლა, სული მეორე დუალური სული გრძნობს, რომ ეს მოხდა, აწი მას სჭირდება გაზრდა და აი ესეთი ზუსტად ეს პროცესია, შენ მისდევ ან ის მოგდევს, შენ გარბი ხარ ან ის გარბის. Da, ტკუპსულში ეს არ არის, ტკუპსულში არის უკვე მე და შენ ერთი ვართ, აქ გავაცნობიერებთ, რომ მე და შენ ვართ ერთი, მე ვარ შენ და რაც არ უნდა მოხდეს გარე სამყაროში ჩვენ ერთმანეთთან გვინდა, ჩვენ ერთმანეთს ვიპოვით მაინც. აი ეს არის განსხვავება, რომელიც ძალიან ხშირად ერევათ ხოლმე ერთმანეთში და ძალიან ხშირად არის ის, რომ გონიათ, რომ აი ეს დუალური სული არის ტყუპისული და იმიტომ რომ დუალურ სულთანაც იგივენაირად ძალიან დიდი მიზიდულობის ძალა გაქვს, როგორც ტყუპსულთან, თუმცა ტყუპსულთან შესაძლებელია საერთოდ არ ქონდეს მიზიდულობის ძალა, მაგრამ მაინც იგრძნო და მაინც მასთან ურთიერთობა გადაწყვიტო. Leo Titico. Milo Titico. Ასე რომ მეგობრებო, თუ კითხები გაგიჩნდათ, შეგიძლიათ პირადში მომწეროთ, პირადში უსასყიდლოდ რა, მოდი ესე ვთქვათ, მე თანხებს არ ვიღებ ამ დარიგებებში, უსასყიდლოდ, თუ კი თქვენ გსურთ და რამე საკითხის გარკვევა გინდათ, აი ძალიან ბევრს ცხვენია აქ პირადში და წეს ამ საზოგადოდ თავისი ცხოვრების გარეთ გამოტანა და დაწერა და ამიტომ პირადში მწერენ ხოლმე და მათ როცა დრო მაქვს ყოველთვის პასუხობ კითხვებზე და ვცდილობ რომ დავეხმარო და თუ გიგსურთ შეგიძლიათ ღია ვარ თქვენი. აქ რა ხდება ისეთ მეგობრებო, არა მარტო მე ვიზრდები თქვენი გამოცდილებიდან, არამედ თქვენც იზრდებით ჩემი გამოცდილებიდან. აქედან გამომდინარე, სწორედ ღია ადამიანები, რომლებმაც გამოთქვეს ეს შინაგანი ბრძოლები და გამოიტანეს გარეთ, სწორედ აქედან დაასკვნეს და მივხვდით, რომ არსებობს რაღაც სხვაც, რომელსაც ქვია სხვა კატეგორია სიყვარული, ანუ სიყვარული ასეთი სიყვარული, ისეთი, ნუ უპირობო სიყვარული არის ძირითადად, სიყვარული უპირობო, რომელიც არის, ეს არის ტკუპსულებთან და დუალური სული გასწავლის მან უპირობო სიყვარულს, როგორ მიაღწიო მან უპირობო სიყვარულამდე შენ გზრდის. ასე რომ კიდევ მეორე არის, ბევრს გონია რომ დუალური სული აუცილებლად მის გვერდით უნდა იყოს, დუალური სულების გაცდა არის ძირითადად დისტანციურად, დისტანციურად იზრდება სული, ხო, და ამიტომ არის ხან გამოჩნდება ხან არა, ეს არის აბსოლუტური პროცესი. ხო, კიდე თუ დამავიწყდა რამე, გაგიზიარებთ, დავფიქრდე. ხო, ნუ არის ახლა ძალიან ხშირად ვამბობ ასევე ვეფხის თვალსაჩინში, როგორ კარგად არის ახსნილი ეს პროცესები, ანუ ნახე, ადამიანი, რომელსაც მეორე ადამიანის მიმართ ურთიერთობა სურს, ანუ მიზიდულობის ძალა აქვს და აღარ იცის რაკნას გონებას კარგავს, ნახეთ, რას ასწავლის ის დუალური სული. დუალური სული პირდაპირ ავალებს ბნედით იბნედა სიკვდილი, რა მიჯნურობა გონია, ჩუბ საყვარელს აუჩვენო საქმენი საგმირონია, ხო? აი ეს საქმენი საგმირონი არის სწორედ შენი სულის ზრდა და მიდის შემდეგ, სამი წელი გადის იმას შემდეგ, რაც სული გაიზრდება და ისე უბრუნდება უკან. ანუ ხდებით რა მხოლოდ პროცესებია გასავლელი იმისათვის, რომ შენ დუალურ სულმა გასწავლოს ის, თუ როგორ უნდა იყო შემდეგ ტყუპსულთან ბედნიერი და ტყუპსულთან ჰარმონია და აბსოლუტური ის გაზრდა, რაც შენმა სულმა მოახერხა ზეციური ძალების ჩარევით, ხო? იქ ვერაფერი ვეღარ აღუდგება, უკვე ვერ აღუდგება ვერც ერთი ადამიანი და ვერც ერთი ძალა წინ, იმიტომ რომ ნახეთ როგორი რაღაცა შენ, როდესაც შენი სული დაცემულ მდგომარეობაშია, ანგელოზები შენ ვერ
გეშველებიან იმ დოზით, რამდენადაც შესაძლებელია რომ მოგეშველონ, იმიტომ რომ შენი სული რამდენადაც გაწმენდილია, იმ დოზით შეუძლიათ ანგელოზებს მოგეშველონ. შენ თუ შენი ნებით არ განუცხადე ანგელოზებს რომ მე გაწმენდა სულს, ისინი ვერ გიშველიან, მათ წინ ყოველთვის იქნებიან ბოროტი სულებიც ან დაცემული ანგელოზები, რომლებიც ამ ანგელოზებთან საქმეს არჩევენ და აი როგორ ვერ მოხდება თქვენის თქვენი ჩარევით მისი უბსულთან შეერთება, იმიტომ რომ მას ჯერ კიდევ ეს და ეს და ეს სიშუსტეები აქვს, ეს და ეს დაცემულობა აქვს. ამიტომ სულიერი ზრდა თავის გაწმენდა იმას მიანიშნებს, რომ შენ ეხმარები ანგელოზებს, რომ მათი დაცვა იყოს დიდი, ანუ შენ და შენი სული იმდენად დაიცვანო, გარემო რომელიც გაშორებს შენ ტყუპ სულს, ვეღარ დაგაშოროს, იმიტომ რომ ანგელოზები ერევიან ამ საკითხში და ასუფთავებენ ყველა იმ გზას, რომელიც გაშორებს შენ ტყუპ სულს. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, კიდე ვიტყვი რა, ბოლო ჟამია და ბოლო ჟამს, ეს ბოლო ჟამი ერთ დღეში და ორ დღეში არ მოხდება. ბოლო ჟამი პროცესი, მთელი რიგი ათასწლოვანი პროცესია, როცა სული იწმინდება. ეხლა თქვენი ტყვით რომ რაშუაში 1000 წელი, მე 100 წელი ცხოვრობ. არა, მეგობრებო, თქვენ მხოლოდ 100 წელი არ ცხოვრობთ, თქვენი სული ცხოვრობს უკვდავია, სული არის უკვდავი და სულში სული რას ინფორმაციასაც ფლობს, იმ ინფორმაციის გამოძახება შეიძლება გულის მიერ. Tu ki sheni suli gatsmendilia, tu ki sheni guli gatsmendilia, shen zogi ambobs ro ai ik tsavikitkhi, ak tsavikitkhi shen shens gulshi amoikitkho qvela im natsers rats datsevila odes khats odit ganve datserila shens gulshi amoikitkheba, imetoro suli aris ukdavi, suls aks imis zala rom amoikitkhos qvela informatsia rats ki datserila, amitom amis azri ara aks ragatsebis kitkhvas tsignebis mozieves. Ყველაზე ადვილი იოლი გზა არის გულში ჩახვიდე, გული გაწმინდა და გულში იკითხო ყველა სიტყვა, ყველა რის ნიადაგზე არის დაწერილი. ხო, ყველა ადამიანი, რომელმაც დაწერა სწორედ ამ პროცესების ნიადაგზე დაწერა და თუკი თქვენ ამ პროცესს გადიხართ, ხომ თქვენს გულში უკვე იხსნება ის ინფორმაციები, რაც მათ დაგვიტოვეს. ანუ თქვენს გულს საერთოდ არ სჭირდება რამის საკითხვა, თუკი თქვენი გული გაწმენდილია, იმიტომ რომ მან სიბრძნე აღმოიცენება მერე იქიდან და სიბრძნე მოდის, რა სიბრძნეებიც შეიძლება ჯერ არც კი დაწერილა. ხვდები? აქედან გამომდინარე, ყველაზე დიდი დარიგება, რაც ქრისტემ დაგვიტოვა, არის გაწმინდა შენი გული, ჩადი შენს გულში. ახლა გულში ჩასვლა ზოგს გონია მარხვით და იმით, რა ქვია, ეგესეში სიარული და არა, მეგობრებო, გულში ჩასვლა არის რითი, იცით, მეგობრებო, შენი თავის გაცნობით. ყველაზე დიდი განსაცდელების დროს, როდესაც შენ აი ამ შეუტყვიანდები შენ თავს და იტყვი რა, მე არავინ არ მჭირდება, არც მამაობის სიარება, არავინ, მე თვითონ უნდა გავიგოვინვარ, მე თვითონ უნდა ჩავიდე ჩემ სახლში და მე თვითონ უნდა განმკურნო ჩემი თავი, რითი? რასაც გული გეტყვის შემდეგ იმით. თუ კი გული გეტყვის წადი მამაოსთან ეზიარი, კი ბატონო, წადი და ეზიარი, მაშინ მამაო გჭირდება. თუ კი გული გეტყვის წადი შენს მეზობელთან და ესე და ეს კითხე და რასაც გეტყვის, მერე იმის მიხედვით გადავწყვიტავ, ხო? მაშინ ეს უნდა გააკეთო. თუ კი შენი გული გეტყვის, გადი გარეთ ბუნებაში, გაიარე ხეებს, კითხე რა გჭირს, რა გჭირდება მაშინ, მაშინ წახვიდე, უნდა წახვიდე ბუნებაში და ხეებს კითხო. ეხლა ზოგიერთი შეიძლება გიჟად თვლიდეს ამ სიტუაციას, მაგრამ არა, შენი გული გეუბნება, რასაც შენი გული გეუბნება, ის უნდა გააკეთო. მე მაგალითად ადგა და მითხრა შემაგულმა, ადი მიდი პატრიარქთან და უკაკუნე კარზე, ხო? ავდექი მივედი და სწორედ ის რაც მოხდა, ის იყო ჩემი სულის ტრანსფორმაციისთვის აუცილებელი. ხვდებით? აი ასეთი მდგომარეობა არის. რასაც გული გეტყვის და არა ის რასაც დაგეგმავ, ექიმთან მიხვალ, ექიმი რასაც გეტყვის, ეს ყველაფერი გარეგანია, მეგობრებო, შინაგანიდან რა მოდის, ის უნდა გაცნობიერო. ხო, კიდევ ერთი მინდა გითხრათ, ყველაზე ადვილი გზა შენ თავში ჩასასვლელად არის ჰოლოტროპული სუნთქვა. ჰოლოტროპული სუნთქვის მეშვეობით ძალიან ადვილად და დროულად ჩადიხარ შენს თავში და იქ იწყება მთელი რიგი პროცესები. მთელი რიგი პროცესები, რაც შეიძლება აღმოჩნდეს შენთვის და შენთვის განკურნებადი. და ყოველას გირჩე, ანუ ჩემი გამზირებიდან ვურჩევ მე ყველა ადამიანს, თუ კი ის ეძებს თავის თავში ჩასასვლელ გზას, არსებობს ესეთი ჯგუფი ჰოლოტროპული სუნთქვა, შეუძლია მას მიმართოს ამ ჰოლოტროპულ სუნთქვას და გაიაროს 4 დღიანი ტური, რომელიც
ძალიან საინტერესო გამოცდილება მეგობრო. შეიძლება პირველ ჯერზე ვერაფერი ვერ იგზნოთ, მაგრამ მეორე ჯერზე შეიძლება პირველ ჯერზე უკვე განიკურნოთ. ძალიან საინტერესო პროცესია და საკუთარ თავში ჩასვლის ძალიან საინტერესო პროცესია და რა თქმა უნდა, ამ ჰოლოტროპული სუნთქვის გარეშე შეგიძლიათ თქვენ თავში ჩასვლა, მაგრამ აქ არის ყველაზე კარგი, აქ რაც ხდება ჰოლოტროპულ სუნთქვაზე არის შემდეგი ამ პროცესიდან, როდესაც სუნთქვითი პროცესი სრულდება, მე წრიული სხდომა იწყება, აი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ გაარკვიოთ სხვა ადამიანების მეშვეობით თქვენ სულს რა სჭირდება, როგორი განთავისუფლება სჭირდება. აი სხვა ადამიანები როგორ ახერხებენ ამას და მე თქვენ გამოგიმუშავდებათ, ანუ იმ მომენტში სულს უმუშავდება ის მდგომარეობა, რომ გაარკვიოს, გზები უჩდება, ხვდებით, ანუ გზებს ხედავს. თავისებური რაღაც ირთვება ისეთი, რომ სული თავისით იწყებს აზროვნებას. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია ეს, რომ მარტო კი არა ჯგუფურად განიკურნოთ, ან თუ მარტო ვერ ახერხებთ მართლა ჯგუფს მიმართოთ, ან ჯგუფი თუ არ მოგწონთ, მხოლოდ თქვენ თავთან ერთად დარჩეთ და თქვენს თავთან ერთად იყოთ, ან თქვენ თავთან ერთად ვერ ახერხებთ მეგობართან ერთად, ანუ რომელიმე დაქალთან, ძმაკაცთან. ეს არის ყველაზე კარგი პროცესი, მეგობრებო. და მე აღარ გაჩნდება ის კითხვა, რატომ არ მირეკავს, რატომ არ გამოჩნდება, თეა გაუმარჯოს, რატომ არ მწერს, რატომ გაქრა, ხვდებით? თეა, შენ მიხვდები, რაზეც არის საუბარი, ეს დუალური პროცესის მომენტი რაც არის და ეს ის მდგომარეობა, როცა შენი თავი განსაკურნი გაქვს, ანუ ნახეთ, შინაგანი სულიერ მდგომარეობის განუკურნება მერე ფიზიკური მდგომარეობების ავადმყოფობებს იწვევს. და როდესაც ფიზიკური მდგომარეობის ავადმყოფობები თავს იჩენს ხოლმე, უნდა იცოდეთ, რომ შინაგან მდგომარეობაში არის ძალიან დიდი რაღაცები გასარკვევი. და მეც მაგ პროცესში ვარ, მეგობრებო, არ გეკონოთ, რომ მე უკვე განვიკურნე და აი განვიხრდე და მე ეხლა ზუსტად მაგ პროცესში ვიმყოფები და სწორედ მაგიტომ ვიცნობ და მივეცი თავისუფლება გესაუბროთ თქვენს ამ პროცესთან დაკავშირებით და ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვისაუბროთ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილებები და ამითი განვიკურნებით. დავალოდებით თქვენს კითხვებს, თუ გაქვთ კითხვები ახლა შეგიძლიათ დამისვათ და გავაგრძელოთ, თუ არა და შემდეგ პირადში შეგიძლიათ გავაგრძელოთ და მე ჩავწერ ვეცდები, ჩავწერო ლაივი და ეს გასამებული თავი გავაერთიანოთ, ხო? მოკლედ, კითხვები თუ არ არის, მე დაგემშვიდობებით ახლა და მომავალ შეხვედრაზე.